პატრონია და ასევე შეძლო სამქონების ეკონომიკურად დატვირთვა. ნიუ-იორკ ტაიმსი, ფიგარო და სხვა უცხოური გამოცემები ქართული საგანძურის შესახებ სტატიებს აქვეყნებენ. უძველეს კულტურულ მემკვიდრეობაზე, რომელიც რომის საგამოფენო სივრცეშია წარმოდგენილი, სტატიები იტალიური პრესაში ჩნდება. ოქროს საწმისი, საქართველოს უძველესი საგანძური რომში ტრაინაეს მუზეუმში გამოიფინა. ექსპოზიცია 2011 წლის 17 ნოემბრის გაიხსნა და 5 თებერვლამდე გაგრძელდება. გამოფენის ორგანიზატორი და ინიციატორი საქართველოს კულტურის სამინისტროა. ექსპოზიციის მთავარი არსი კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაციაა. საქართველო ოქროს მიწა. ამ სათაურით სტატია ყველაზე გავლენიან სამეცნიერო გამოცემაში ჩნდება. ჟურნალი არქეო ვრცელ წელს უძღვნის ტრაინაეს ბაზრების მუზეუმში ოქროს საწმისის ქვეყნიდან გამოფენილ ექსპონატებს. საქართველო, როგორც ოქროს, ბრინჯაოს, ღვინისა და სელისგან დამზადებული ქსოვილის მწარმოებელი ქვეყანა, უკვე ქრისტეს შობამდე პირველ 1000 წლეულში იყო ცნობილი. ხსენებული ნაწარმის მეზობელ ქვეყნებში გატანით იქმნება პირველი სავაჭრო გზები, რომელიც მოგვიანებით აბრეშუმის გზას უერთდება. მიგრანტებისა და ქარავნების დატვირთულ დიდ გზას, რომელიც ევროპის ქვეყნებს შუა აზიასთან, მონღოლეთთან და ჩინეთთან აკავშირებდა. სტატიაში ასევე წერია, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მესამე საუკუნიდან აბრეშუმის გზა მსოფლიო მნიშვნელობის მაგისტრალია. ამ გზის არსებობამ ხელი შეუწყო კულტურათა გლობალური დიალოგის დაწყებასაც. 12 გვერდიან პუბლიკაციაში სხვადასხვა პერიოდის გამორჩეული ნივთები მოხდა. 95 ნაწილისგან შემდგარი კუს ოქროს ელსაბამი ვანიდან, ძვირფასი ქვებით მოჭედილი ოქროს სამკაული არმაზის ხევიდან, სპილოსთავებიანი მეტალის ჭურჭელი და ანტიკური საქართველოს რუკაც. ქრონოგრაფიაზეც არის ლაპარაკი, მაგალითად ამ პერიოდის საცხოვრებელი ფართი. ეს არ არის ერთადერთი სტატია, რომელიც უცხოურ პრესაში ოქრო მრავალ კოლხეთზე დაიბეჭდა. ცნელია, რომ რომაელები, იტალიელები გააკვირვა, მაგრამ ქართულმა კოლექციამ ეს ეფექტი ნამდვილად მოახდინა და მოხდინა უამრავ ადამიანზე, არამხოლოდ ამ სფეროს მუშაკებზე, არამედ 10,000-ობით ტურისტზე, ვინც ამ სამეთვის განმავლობაში ნახა ეს გამოფენა. საქართველოს უძველესი საგანძური მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ საგამოფენო სივრცეში 2011 წლის 16 ნოემბერს გამოიფინა. ექსპოზიციას მაშინ დიდი გამოხმაურება მოყვა. უნიკალური ნივთები ლეგენდარული სამყაროდან ლუქსემბურგის პრინცმაც დაათვალიერა. ეს გამოფენა აჩვენებს სილამაზეს და მთელს ისტორიას. სარაჩოულებრივია, როდესაც უყურებ ამ ნივთებს და აცნობიერებ, რომ ეს ყველაფერი ჩვენს წელთაღრიცხვამდე შეიქმნა. გამოხმაურება ქართულ საგანძურზე არ წყდება. გაზეთი, რომელიც ახალ ამბებს ყოველდღიურად 3 მილიონამდე მკითხველს აცნობს, ამჯერად თავის ფურცლებს ოქროს საწმისის ქვეყანას უთმობს. იტალიის ყველაზე გავრცელებული და გავლენიანი კორიერე დელა სერა 1876 წლიდან გამოიცემა და მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებს აშუქებს. ძალიან დიდი წარმატება აქვს რომში. რომში ყოფნა არის დაახლოებით იყო სადღაც მსოფლიოს არქეოლოგიის დედაქალაქში, შემილია გითხრათ, და რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან დიდი ინტერესია და ინტერესი არის უკვე მთლიანად ქართული არქეოლოგიის მიმართ. ეროვნულმა მუზეუმმა ექსპოზიციისათვის 186 ნივთი შეარჩია. სხვადასხვა პერიოდისა და ეპოქის ნივთები ჩვენ წელთაღრიცხვამდე რამდენიმე პერიოდს ასახავს. არქეოლოგიური საგანძური, რომელიც ბერძენი ისტორიკოსის სტრაბონის თქმით ზუსტად ხსნის იასონის ლაშქრობის მთავარ საბაბს. გამოფენა რომში 5 თებერვალს დაიხურება. ორგანიზატორებს იმედი აქვთ, რომ ქართული საგანძურის ნახვის შემდეგ დამთვალიერებელ სრული შთაბეჭდილება შეექმნება, რაც წარმოადგენს სინამდვილეში ოქროს საწმისის ქვეყანა.